ხელვაჩაურის საკრებულოს ოპოზიციურმა წევრებმა ავთანდილ, სულიკო, მიქელაძემ და ვახტანგ კახიძემ ხელვაჩაურის საკრებულოს ბოიკოტი გამოუცხადეს. ისინი საკრებულოს სხდომებს აღარ დაესწრებიან. ავთანდილ, ბერიძის განცხადებით 4 აგვისტოს ბეშუმში შუამთობაზე მომხდარი ინციდენტში ხელვაჩაურის საკრებულოს თავმჯდომარე და წევრები მონაწილეობდნენ. ის გამოც მათთვის მიუღებელია ამ ადამიანებთან ერთად მუშაობა. ავთანდილ, ბერიძე და სულიკო, მიქელაძე ქართული ოცნების წევრები არიან, ხოლო ვახტანგ კახიძე ქრისტიან-დემოკრატია. მათი განცხადებით ბოიკოტი არჩევნებამდე გაგრძელდება. მე საკრებულოს საქმის ხურშია, ეს განცხადება ოფიციალურად გაკეთდა საკრებულოს სხდომაზე, რის შემდეგაც სულიკომ დატოვა სხდომა და ჩვენ ამის შემდეგ ბოიკოტის რეჟიმში ვიმუშავებთ. ჩვენ, ეს არის ავთანდილ ბერიძე, სულიკო მიქელაძე და ვახტანგ კახიძე.